დღეს ვიმყოფებით ქალაქ რუსთავში, სადაც კავკასიის ავტოიმპორტის ორგანიზებით და რუსთავ სერვის ცენტრის დახმარებით ჩატარდა გამწვანების ღონისძიება. აღნიშნული ღონისძიების ფარგლებში რუსთავის ცენტრალურ პარკში დავიღეთ 215 ნერგი. 215 ნერგიდან 20 არის დიადი ფოყვი, 45 არის საწყვი, 50 არის მარადმწვანე მუხა და 100 ქართული მუხა. ეს ნერგები ყველა არის გაზრდილი ქოთანში, მათი საშუალო ასაკია 5 წელი და მათი სიმაღლე 2-დან 5 მეტრამდე. აღნიშნული ღონისძიება ემსახურება რუსთავის ეკოსისტემის განვითარებას. კავკასიის ავტოიმპორტი მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის მქონე კომპანიაა, რომელიც სამომავლოდ აპირებს მსგავს ღონისძიებებში ჩართვას. გამწვანების ესეთი დიდი აქცია, რომლის ორგანიზატორი არის კავკასიის ავტოიმპორტი. ძალიან მიხარია, რომ დღეს შევიკრიბეთ ყველანი ერთად ჩვენი ქალაქის გამწვანებისთვის და გალამაზებისთვის.